თავისუფალი ზონის ახალგაზრდული ფრთის წარმომადგენლებმა აყვარელში ექს-პრეზიდენტის მამულში საშემოდგომო სამუშაოები შეასრულეს. მიხეილ სააკაშვილის კუთვნილ სახლში ისინი საქართველოს აზერბაიჯანელ სტუდენტთა ასოციაციის მოხალისეებთან ერთად დღეს დილიდან ჩავიდნენ და ვენახთან ერთად ეზოც დაასუფთავეს. აქციის მონაწილეები პროკურატურის გადაწყვეტილებას სააკაშვილის ქონების დაყადაღების შესახებ არაკანონიერად მიიჩნევენ და აცხადებენ, რომ ამ ფორმით მათ საქართველოს ექს-პრეზიდენტს სოლიდარობა გამოუცხადეს. ჩამოვიდით იმის გამო, რომ ვუდგევართ ჩვენ პრეზიდენტს გვერდში. არ შეიძლება ადამიანი არ გიყვარდეს, როცა იყურები, აგერ ამის აღმშენებელია, არ გიყვარდეს და არ მიეხმარო, კახელი კაცი ვარ და ჩემთვის ვაზი, ვენახი და მსგავსი სხვადასხვა კულტურები არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი ქვეყნისთვისაც და ჩემთვისაც. დღეს ჩვენ საქართველოს აზერბაიჯანელ სტუდენტთა ასოციაცია და თავისუფალი ზონა ჩამოვედით აქ კახეთში, ყვარელში, ჩვენი პრეზიდენტი მიხაილ სააკაშვილის სახლთან არსებული ვენახში სამუშაოდ. გაჩინეთ, რომ ის პრეზიდენტია, თქვენი პრეზიდენტი. ჩვენთვის ეს არის პრეზიდენტი.